და ისევ ჩემო კარგო ხალხო, მოგესალმებით და ისევ დაგებრუნეთ თქვენი ერთგული ამატო თქვენ ერთგულ სერვერთან ერთად, რა თქმა უნდა, XLM-ი ამ როლეპლეისთან ერთად და დღესაც როგორ ყოველთვის გადავიღებთ ძალიან მაგარ ვიდეოს, რომელიც დარწმუნებული ვარ მაგრად მოგეწონებათ, მაგრამ დღეს ჩვენი კონტენტი ცოტა გამოირჩევა წინანდელისგან. წინაზე მაგალითად ჩვენ მოთამაშეებს ვართმევდით რაღაცეებს ვითომ ბრჭყალებში და რეაქციებს ვიღებდით. დღეს კი იქნება ესეთი რაღაცა. დღეს სერვერზე მაწერია ნოუნეიმი, რაღაცა ალეკო ბალეკო მაწერია, არავინ არ იცის რო ამოტო ვარ, აბსოლუტურად არავინ არ იცის და გვაქვს დამატებითი ორი კომანდი. პირველი კომანდი არის ეს, როდესაც ძალიან ჩვეულებრივად ციხეს დაგაშენებენ თავზე და აზზე არ ახარ ვინ დაგაშენა თავზე და რა მოხდა. ვერც გადიხარ აქედან, შეგიძლია ძალიან ჩვეულებრივად ნახოთ. რელს გააკეთებს მოთამაშე, შემოვა და ისევ ციხეს დავაშენებ თავზე. ხოლო მეორე კომანდია fake money. ოღონდ ეს fake money რაში მდგომარეობს? მაქვს 50 მილიონი სპეციალურად აღებული ამ ვიდეოსთვის, რომ მოთამაშეებს ზოგადად გადავცე ფული, ოღონდ როგორი მეშვეობით. უყურეთ ეხა კარგად. წერ მაგალითად fake money და ჩემ აიც სად არის? ხო, მაგალითად 1100 რაღაცა დოლარი და ჩატში იწერება warning-ი. და ამ დროს შენ გადმოგეცემა ფული, ოღონდ ისე რომ შენ საიდან აზზე არ ახარ, საიდან მოდის. არ წერს ჩემ სახელს. აქედან გამომდინარე მოთამაშეებს ეგონება ძალიან ჩვეულებრივად რომ რაღაცა შეასაქმე, რაღაცა გაიბაგა, ფული ემატებათ და მაგ რეაქციებსაც აუცილებლად ვნახავთ. დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ასევე არხის დასაბსკრაიბება, რათა შემდეგში ძალიან ჩვეულებრივად და უფრო მარტივად იხილოთ ახალი ვიდეოები და ეხა კი შეგვიძლია წავიდეთ. Let's go! მე გეტყვი გზას, წინი არის. ვითომ ეხა მარჯვნივ. ეხა მარცხნივ. აბა, შევხედოთ ეხა კირამეს რეაქციას რეალურად. არ მინდა, არ მინდა. ეშვინ უმადლე. ოპა, არ გინდა კი არა, შენ არ ამგებიცე რომ მიშა შენ წაგიშლის თეთაობს. მიდი, ალეკო ბალეკო, მიდი. ბიჭო, 77. გვერდს გადა. ეხა მარჯვნივ, ეხა წინ და მარჯვნივ, წინ და მარჯვნივ, წინ და მარჯვნივ. მონა კი არა ვარ, მაგის დაგავატარე, გადახდით. საბა პატარა კაცი გაიარე ორი წუთი. ანუ ცოტა შეეშინდა ეხა ამ მოთამაშეს როგორც აუ, ნენა დამსვი რა, დამსვი. ეხა შეიძლება სერვერიდანაც გავიდეს. საღოლზმო. აუ, ნენა მაღიზიანებ, მაგას მაღიზიანებ. მანქანა გააკრო. მანქანა გააკრო. აგე ხო ხედავთ ია სამისფერს, ესა რუსთაველი ძმები, ჩვენი რუსთაველი ძმები არიან წამ. მანქანა გააკრო. შემეშვი ძმა რა. მოდი აბა ამას უყუროთ ეხა აბა რას იზავს. ეს ცოტა ისეთი ადმინია რომ უნდა მოხსნა ცოტა ხანში ასე რომ მოდი გავტროვოთ. და ბლა ეს რა ყლეობაა ბიჭო, პირველად ხედავ ამას. ეს რა ყლეობა. გავტროლოთ ცოტა. თან გავეკიდოთ წამო. თან გავეკიდოთ რომ დავინახოთ ერთი რას აკეთებს. აბა, ისევ ციხეში ჩავსვით. ისევ ციხეში ჩავსვით. კაი, მოვაშოროთ და ჩავსვათ აბა. ალეკო, მიკეტავ ალეკო. მეტი ზღირსი ხარ. მაცადი რა, ხო. მე არ უფლება მაქვს რომ ყლე მოგიწეო და ეხლა არ მაიძულო. აი მე გოჩა მაიყავდა ხოლმე სექსი, აბა თქვი და მე კიდევ ეტყოდი, ო სექსი, სექსი. ეს არის შემდეგი მოთამაშე, რომელიც RP-ს თამაშობს რეალურად. ალეკო, შენ ვისთან ახარ შენ შემოგევლე? შედი შიგნით გავისაუბროთ. ჩემთან შენ რანაირად ახარ სიმონ? შედი თქო რა. ჩემი პატიჟა ვინმე? შედი მალე. შედი მალე მასინუ მე ლაპარაკები შენ ჩემი ძმა გეუნები ვინმესთან ხარ თქო ვინმე შენ გიპატიჟა თქო ვისთან ახარ ბიჭო რო არ გიცნობ. ვახ ჩემი. ვისთან აგაკ ბიჭო შენ ჩემთან რანაირად უნდა გონდეს ბიჭო სასაუბრო. მალე კი არა ბიჭო ლაპარაკი ბიჭო ლაპარაკი გამოვასწორე ბიჭო შენ გაიგე? ეხა ამისთვის რა გეკუთვნის შეეხო. აქვე დაგმარხო თუ სახლში დაკლა ყორევით. შედი, შედი. შედი, შედი კი არა ბიჭო გადაგალეწო ყველაფერს თავზე ბიჭო უყურე ამას ჩემი კარგი მოვ. კანო. შედი. არა ბიჭო, აი რო თავს კი აა გახსნილია? დავაი შევყვეთ აბა. შევხედოთ ერთი როგორი მოთამაშეა, როგორ თამაშობს RP-ს, თან ცოტა გავეკაიფო. რავი, არა ხარ ადმინი? აბა რანაირად წერია ბიჭო. რა ვიცი, რა, ხა ვერ გვევიცი. უყურე. მაგირან, მე რას მომეცი ბიჭო მე? ბერი ხარ? ეგ რაია ბიჭო? აი რა გორ აკეთებ ჩემი კარგი მოა. დედას უტყნავს ეროს. ხადაო. ნებისმიერ ბავშვს. მომისმინე ბრატ, შენ რო რამე ხო? აი ფული რა მქონდა წაუთემეს არ მოუწევდი ჩემი კარგი. კიდე მივიდეთ, ედის,თან მივიდეთ მაშინ. ბიჭო, ტყუილად არ დამარეკინო რა კოტესთან. ვაიმე. ტყუილად არ დამარეკინო რა ბრატ კოტესთან რა. დარეკი ბრატ. კოტესთან დარეკი. დარეკი და უთხარი ბუგერიალეკოა სერვერზე თქო. გააგიჟი აბა. კიდე მივიდეთ. ეს ვინაა ბრატ, ერეკლე ჩემი კარგი ამაყენე ჩემი ძმა რა შოუბი ბიჭო ამაყენეთ ვინმე ბრატ. აბა გარეთ გამოდით. აბა გარეთ გამოდით. ერთი გარეთ გამოვიდნენ აბა. გავაგიჟოთ ესენიც. მე ხა ნახეთ რა უყოთ ამათ. მოდი აქ. ბი ამაყენე ძმა. ბიჭო ეს. შეხურდო მან. 17 წელი შვის ჯიბისკენ გავუშურე ხელი. აი ახლა გამას დაურეკე კოტეს ამატოვო სიმონ ამატოვო. ამატო ვინ არის? ამატო. საღოლს მეგო. კოტემ გაგვყვა წამში. აი სიახლე მაქვს. ჯობია დავტოვო ბიჭები, კაროჩე. ჯობია დავტოვოთ ეს მოთამაშეები. გავაგზავნოთ აბა კიდე სხვა მოთამაშეები იზებნა ეხლა იმედია რავი. უფრო კაი სიტუაციაში გავჩნდებით და კოტე აღარ დაგწოვს. ჩემო კარგო ხალხო, მინდა გითხრათ და შეგახსენოთ ასევე, რომ სერვერზე 15 ივნისს ჩაირთვება 3x donate და გექნებათ იმის საშუალება, თუ დაადონატებთ, რომ აიღოთ იმაზე 3ჯერ მეტი, ვიდრე იღებდით აქამდე donate-ის სახით. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და ასევე კიდე შეგახსენებთ, რომ 15 ივნისს დამატდება 5-5 მანქანა ავტოსალონში, ასე რომ თუ ვინმეს ახლა ფული არ გაქვთ, თუ ვინმეს გინდათ მანქანის ყიდვა ავტოსალონისგან, ძალიან ჩვეულებრივად შეგიძლიათ დაადონატოთ 3x-ზე, აიღოთ თქვენი კუთვნილი ფული ან ეკოინები და წავიდეთ და ვიყიდოთ მანქანა, მარტივად და კონკრეტულად. გელოდებით სერვერზე ყველას, შემოგვიერთდით, აღწერაში იქნება IP-ც, ლაუნჩერის ლინკიც, საიტიც, ფორუმიც და ყველაფერი აბსოლუტურად. ასე რომ შეგიძლიათ გადახედოთ, ვინც თამაში არ იცით, გადმოიწეროთ და ისიამოვნოთ ჩვენთან ერთად ჩვენ სერვერზე Excellent Realms Roleplay-ზე. აჰა, მე მგონი ახალი მოთამაშეც ვიპოვეთ. და შეიძლება ამ მოთამაშეს რო გავეკაიქოთ. აბა ვნახოთ. და ჩაჯდა ციხეში. აბა ვნახოთ რა სიზავს მოთამაში. აბა. აბა. რა ხდება? რაო? ეს რა ქნა? ეს რა არის? რა ხდება ეს? აი ჩავიჯვა, ამატო, ვერ გიშველის მეგობარო. ხომ შენ შიგარაგ? ა? ამატო სერვერზე არ არის. ამატოს ვერ დაწვავთ. ამატო ჯერც კი კაცია. სულ გამოჩურთუთი შავშუაღულევრობა შენ. იგივე გავაკეთოთ. ჩავსვათ ციხეში. მარტივად გავაკეთეთ, ჩავსვით ციხეში. ამატო, შემეშვი, ამატო ვერ დაგეხმარება მეგობარო. უბლიად გაწედა. აბა და ვინახოთ რას აკეთებს ჩვენი მეგობარი. გავინახოთ რას აკეთებს ჩვენი მეგობარი. აბა reaction, we need reaction. Let's go, let's do it. ძმა რა შევი რა ახარ ხო ხარ მაგრად, ხო ხარ ჯიგრულად, ხო რა შევი რა ახარ ხო ხარ მაგრად, ხო ხარ ჯიგრულად, რა ხდება ჩვენს კი ხო ხარ მაგრად. რა შვება? რაღაცა გაიჭირა თუ რა ჭირს. აუბიად. შემეშვი ძმა, გავაკეთე. სპეციალურად შენ გავიკეჩი ძმა, წავიდა. თან რეალურად ამათ ეხა ტერა აქვს და მაგიტო ამბობდა შემეშვია. ამას კოლორი არ ადევს. სვარნი არ გვაქვს? არა, სვარნი არ გვაქვს სამწუხაროდ. კაი, მოდი ამათ თავი დავალებოთ, მე მგონი. ასე ჯობს. იმიტომ რომ ტერა აქვს ეხლა და დარწმუნებული ვარ, რომ არ ცალიათ იმისთვის, რომ ესენი გაუფრანგო. მოდი ესე ცოტა ფული მივცეთ. ოე, რა ხდება, ბლეთ? რა ხდება, ბრატ? არაფერი არ ხდება, მშვიდობაა, სოლიდარობაა, ბრატ. ხოძია ყველაფერი, ბრატ. ამას გონია ეხა რეალურად, რომ გაიბაგა და ვიღაცა ბაგავს და ფული ემატება. ოპა, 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 ნახეთ, რა სროლები წავიდა. არა, გეტოც ფუნქციონირებს რეალურად სერვერზე, ეხაც რო უყუროთ ამასაც რა, ანუ ამ პრანკების პროცესში რეალურად შეგვიძლია ისიც დავინახოთ, რომ მოთამაშეები არიან და აქტიურები არიან ძალიან ჩვეულებრივად, ასე რომ ძალიან ჩვეულებრივად შეგიძლიათ შემოხვიდეთ სერვერზე, ისე ამონოთ, გინდ გეტოზე, გინდ მაფიაში, გინდ პოლიციაში, გინდ FBI-ში, გინდ არმიაში, სადაც გინდათ მეგობრებო, ჩვენ კი გავაგზავნოთ ისევ და ისევ ამის ტროლინგი. ვიდეო კი სპეციალურად თქვენთვის შევწერე, რო იცოდეთ როგორ არ უნდა მოიქცეთ მოთამაშესთან, რომელმაც არაფერი დაგიშავათ საერთოდ. 400,000 ვინა იმა რა ვარ ბონი უკვე მეორედ ხდება პრანკებში, ბრატ. ახლა მეც 50,000 მემატება. შეიძლება ვიღაცა ვიდეოს იღებს ეხა თან მე გაგაპიარებენ და ის კი არ იცი რომ მაგრად არ მინდა ვიღაცამ ჩემი სახე გამოვაჩინოს ან სახელი. ვაიმე. სულ არ მინდა მისი 10,000 და 20,000 გაიკეთონ ერთ ადგილზე, ვისაც უნდა იმან მაო. გავაგზავნოთ ისევ ვიდეოს გადაღება. როგორც ჩანს, მოთამაშე არასწორედ დაიჭირა ამ მოთამაშემ, აი ამან. ეხა კიდე მოდი ცოტა გავაწვალოთ ეს მოთამაშე. რომ მიხვდეს, რომ არასწორედ ცვალს მოთამაშე სხვა ციხეში. თავის დანაშაულს მივახვედრე. შენ ტროლელი ხარ, ვის ჩეთერობაზე ლაპარაკო შენ აბოზა. შენ ტროლერი ხარ, ვის ჩეთერობაზე ლაპარაკობ შენ ნაბოზარო შენა. ვაიმე. არა, სასაცილო მოთამაშეებიც არიან, რა თქმა უნდა, ისეთი, ვინც ძალიან ჩვეულებრივად უბრალოდ ემოციებს ყვება და ანუ სასაცილოა უბრალოდ, შეურაცხყოფას როგორც ხედავთ, რავი, არავის ვაყენებთ, უბრალოდ ვერთობით ვთამაშობთ ერთად. ადმინ მაქნა. თფუ. შეაფურთხა, მანქანიდან გადააფურთხა. ჩავცვით ისევ ციხეში. ამ მოთამაშეს შეთი აქვს ზოგადად, შეგვიძლია მაგის გამოც რო დავსაჯოთ. მაგარი ბიჭი ხარ, ყოჩახ. ძალიან გისწორდება. ჩავსვათ. გამოვუშვათ. ჩავსვათ. გამოვუშვათ. 2000 years later. არ ჩავსვათ, ცოტა ხანი გავაწვალოთ, მოდი. ისევ ჩავსვათ. და ცოტა ხანში ისევ გამოვუშვათ. ამ მოთამაშეს მხოლოდ იმიტომ უკეთებ ამდენჯერ ამ ყველაფერს, რომ ჩეთი აქვს რეალურად და ანუ სხვას როგორც ასეთი ინტერესს უკარგავს თამაშისას. აი ყველანი ხვდებით, მე მგონი რომ მანქანას დიმეიჯი არ აკლდება, რავი, არაფერი არ მოსდის, ასე რომ სად წავიდა? გაქრა მოთამაშე? კი, გაქრა, მე მგონი დაასპაუნეს. კი, დაასპაუნა ლომსამ. შენ აკეთებ ამ ყველაფერს. აბა. მოდი ამასაც ფული მივცეთ ერთ წამ. Fake money. ესე. აბა, ვნახოთ. მოდი ერთი წუთი კაცო, რამე ვაკეთე, მოდი. მოდი, აიდი 200 მაგის დედა შევეცი მე, დააჯექი 200. ფულები მერიცხება ძმა. ხო გაგიმარჯვს, მერე მე ვაკეთე? ვაკეთე 237, მე რას მერჩი ძმა? ამ ეს როგორ ძმა? აჰა, მეც მირიცხავს ახლა რა, თუ დაადე პარქსიო რა ვიცი. მოდი ბიჭო. ხო, ანუ მე რო გავაკეთებიო, მე რო გამეკეთებია, მოგწერი დაადე მანით ხო? არ გამოსტერდი ეხა ბიჭო. არ გამოსტერდი. დავარ კიდე მივცეთ აბა. არ გამოსტერდი ბიჭო. თან ვარნინგები იყო და რაღაცე მისმა. რო იცოდეთ ვარნინგი მისდის ეხა ამ მოთამაშეს. ეხა შეჩერდა. დაველოდოთ და ციხეში ჩავსვათ. ვერ ჩავსვით? და ჩავსვით კი. ჩავსვით. არ გამოვყალებდე ბიჭო. ციხეშიც ჩავსვით. ეს ჯონა ხდება ძმა. აბა, თან იცეკვე, თან ციხეში იჯექი, თან ფული მოიმატე, მაგაზე კაი რა გქონდა. ხდება ძმა, რა ხდება? ატარიაო. როგორ? აბა. რა საკეთებ ძმა? შენ რას აკეთებ? რას აკეთებ, ძმა? მე რას ვაკეთებ? ეხა მოხსნი და ჰოსტმანს დაგადებ. ბიჭო, არაფერს არ ვშვები, ძმა. ალეკო მოიცადე. 29 ლეველი ადმინი საიმენი ვაფშე, ხა დაგინახე. მე არაფერს არ ვაკეთებ, ძმა. მალე სამამდე მე არაფერს არ ვაკეთებ, ძმა. ბიჭო, ახლა არ ვიცი, ეს ანუ მე არ გამიკეთებია ეხა მან. უცნაური არ ვაკეთებ, ძმა. არ შეგიმ. მართლა მე არ ვაკეთებ. სერვერზე. აბა ახლა ვნახოთ. რა მეუცნაური. ბიჭო, არ ვიცი. რა, კი, ბიჭო, ხო არ გადა ფულები მერიცხებოდა, ძმა. რამდენი და ფულები მერიცხებოდა, მე ერთ ტიპსერიცხებოდა.ერიცხებოდა. ან როგორ არ ვიცი, ბიჭო, რაღაცეები ჩატში ისპამობდა, ვარნინგო რა, ოღონდ რაღაცა ვარნინგი იყო რა. რა არის, რას მიკეთე? რას გიკეთებ, ძმა? ვინმე ხომ არ მოკლეს? არა, პირდაპირ ეთერში ვარ. ვინმე ხომ არ ვინმე ხომ არ მოტყრეს? არაფერს არ გიკეთებ, ძმა, მე კაიფები. აჰა, ძმა, უფროს მოგცემ, რა ვიცი, ძმაო. მე არაფერს არ ვაკეთებ, ძმა. აჰა, მაგრამ გესმის ჩემი ხმა? ამატო, ჩემი კარგია. პატარაზე გაიფრანკე, ვიდეოში მოხვდები აუცილებლად YouTube-ზე, შეგიძლია შენი თავი იხილო დღეს საღამოს ამატოს YouTube გვერდზე. და მადლობელი ვიქნები თუ არავის არ ეტყვი ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომ მე ვარ. ფული რაც მოგეც შეგიძლია დაიტოვო კომპენსაციის სახით. აუ, მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. წარმატებული სტრიმი და ველოდებოდი შენ სტრიმს, კაი ხანი კიდე. კარგად იყავი, მადლობა. 1 მილიონი მომეკითხო რა. 2 მილიონი მე რა. ე ბევრი ფული გექნება. კაი, სუპერ მიქელი, სუპერ მიქელი. სუპერ მიქელი. აუ მეც მე ესეთი პრანკები მივასება რა ხვალ ხარ კიდე გამპრანკე, კიდე გამპრანკე. რამდენი მომწახავი კიპიც. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოს დასასრულს მიუახლოვდა. მე მგონი კაი საქმეს ჩავიდინეთ, ჩეთერიც დავიჭირეთ. მოთამაშეებსაც ყურადღება მივაქციეთ, ცოტა ნერვებიც მოუშალეთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ხარჯზე, მაგრამ კაი ვიდეო გამოვიდა მგონი. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. კიდევ ერთხელ არ დაგავიწყდეთ, რომ 100 გამომწერზე ვათამაშებთ Diamond VIP-ს და ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ სერვერზე ჩართული იქნება 15 ივნის 3x donate-ი, რომლითაც შეგიძლიათ დაადონატოთ და იმაზე მეტი ფული აიღოთ, 3ჯერ მეტი, ვიდრე ზოგადად დადონატების დროს იღებთ ხოლმე. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და კარგად იყავით. წავედით. Peace.